პროფილის გაუქმება გონია რომ გამოსავალი არ არის. ეს არის გაქცევა და ეს არის დასტური იმის, რომ ჩვენი შინაგანი საყრდენი მთლიანად გარეთ გვაქვს გატანილი და სულ დამოკიდებული ვართ გარე სამყაროს რეაქციაზე და ემოციაზე. გაქცევით ჩვენ ვაღიარებთ, რომ ეს სამყარო არის ჩემზე ძლიერი და მე არ მაქვს ძალა, რომ მასთან თანაარსებობისას ჩემი თავი ვმართო. ჩემი აზრით, მთავარია ვისწავლოთ არა ციფრული სამყაროსგან იზოლირება, არამედ მასში არსებობა რაღაცნაირად ისე, რომ არ დავკარგოს ჩვენი შინაგანი სიმყარე და ღერძი. როგორ უნდა გავაკეთოთ ეს? მართლა ბევრი ვიფიქრე პირადად მე ამ საკითხზე, იმიტომ რომ მეც საკმაოდ კარგად მართავს ხოლმე ალგორითმი. მექანიკურ ჩვევაში არის ჩემთვისაც გადაზრდილი ტელეფონის აღება, სკროლვა, სააბაზანოშიც, სამზარეულოშიც, ძილის წინას ტელეფონის ხელში დაჭერა. და მართლა ბევრი ვიფიქრე, რა უნდა იყოს ჩემთვის საყრდენი, რომ აქ ვიყო, მაგრამ ჩემი წესებით ვითამაშო. და მე ვფიქრობ, მთავარი არის შინაგანი мотиваცია. რას ნიშნავს შინაგანი мотиваცია? თუ ვპოსტავ, ესე იგი ნიშნავს, რომ მე მინდა რომ მივიღო ლაიქი. რანაირად შეიძლება რომ ვპოსტავდე, ფოტოებს ვდებდე, ვიდეოებს ვაქვეყნებდე და არანაირად არ მადარდებდეს გარემოდან მოსული ემოცია. ეს შეუძლებელია, იმიტომ რომ სოციალური ქსელი არის ერთგვარი ტრიბუნა, ხოლო ტრიბუნა თავისთავად მოიაზრებს უკუკავშირს. ძალიან დიდი მუშაობა გვჭირდება საკუთარ თავთან, რომ ვითამაშოთ ცარიელ დარბაზში გატაცებით. მაშინაც კი, როდესაც დარბაზი დუმს. მე მაინც ვფიქრობ, რომ ნამდვილი გამოსავალი ერთგვარად არის საკუთარ თავში ფსიქოლოგიური ფილტრის აღმოჩენა. რას ვგულისხმობ ამაში? საერთოდ არა მხოლოდ სოციალურ სივრცეში, რეალურ ცხოვრებაში რა ხდება ჩვენს თავს. ვის უჭირავს ჩვენი სიმშვიდის მართვის პულტი, თავად ჩვენ თუ სხვებს. მივხვდებით შემდეგ იმას, რომ რაც ხდება ჩვენს რეალურ ცხოვრებაში, იგივე გადმოდის ზუსტად სოციალურ ქსელში, ოღონდ გადმოდის რასაკვირველია უფრო მწვავედ და უფრო მეტი ინტენსივობით. იცი, ადამიანი შეიძლება იყოს უზომოდ აქტიური სოციალურ ქსელში, მაგრამ ახერხებდეს თავისი ამ შინაგანი იმუნიტეტის შენარჩუნებას. და შეიძლება ვისხდეთ უღრან ტყეში, არანაირი სმარტფონის ჭაჭანება იქ არ იყოს, მაგრამ მაინც ვახერხებდეთ რაღაცეებზე შფოთვას და ღელვას ვიღაცის აზრზე და რაღაცასთან დაკავშირებით. ანუ ეს ყველაფერი ამის მინი მოდელი ერთგვარად დევს უკვე ჩვენს ფსიქიკაში, ქცევაში და ხასიათში და ვირტუალურ ქსელში ხდება ამისი უბრალოდ გაცოცხლება და ძალიან ესეთი ფართო მასშტაბით გამოტანა. რა უნდა გავაკეთოთ? ამ თემაზე საუბარი დიდხანს გაგრძელდება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი წახნაგი და ნიუანსი აქვს და მე ვფიქრობ, ეს ჩემი ცხოვრების კრედოა ზოგადად, თუ მინდა რომ რაიმეში კარგად გავერკვე და შემდეგ იმ რაღაცის მართვა კარგად შევძლო, საუკეთესოდ უნდა ჩავუკირკიტდე ხოლმე ყველა წვრილმას. ამიტომ ბევრ რაღაცაზე ვისაუბრებთ კიდევ სოციალურ თემებთან დაკავშირებით, მაგრამ დღეს ჩვენს პრაქტიკულ ბლოკს დავამატოთ კიდევ ერთი ოქროს ტექნიკა, ასე ვთქვათ. ამ ტექნიკას დავარქვათ შესulis მიზანი. ანუ სანამ ეკრანს გავანათებთ, ასე ვთქვათ, ხმამაღლა უნდა ვუთხრათ საკუთარ თავს. რატომ ავიღე ხელში ტელეფონი? რა მიზნით? და შემდეგ დავუსახოთ მიზანი, აი ახლა შევდივარ 15 წუთით, რათა ვნახო ჩემი პასუხგაუცემელი SMS-ები, მესიჯები და გავცე პასუხი. ან ახლა შევდივარ 9 საათით, რომ გავეცნო სიახლეებს და განვიტვირთო. შეგიძლიათ მაღვიძარა დააყენოთ და იმ მითითებული 9 საათის თუნდაც 1 საათი იყოს, არ არის ეს სასტიკი შეზღუდვები პირველ ეტაპზე საჭირო. მიუცეთ საკუთარ თავს ფუფუნება, რომ კომფორტულად დავახციოთ თავი ამ მახეებს. დავაყენოთ მაღვიძარა, 1 საათი გავიდა, ტელეფონს უბრალოდ ჩავაქრობთ და დავდებთ.